დაბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თქვენ უყურებთ და უსმენთ მედიაკავშირ ობიექტივს. ეს ობიექტივის დილა, რომელსაც მე მერაბ ჭიქაშვილი და შორენ ჭიაურელი უძღვებით და ბუნებრივია ჩვენი რუბრიკა ევროპა და საქართველო და მისი უცვლელი თანაწამყვანი ირაკლი თედორაძე ჩვენთან პირდაპირ ეთერშია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას ამ გადაცემისთვის, რომ არის ის ჩვენთან ერთად და რაც ყველაზე მთავარია, ალბათ საზოგადოებისთვის უკვე დიდი ხანია ვაცნობთ და ფეხ მუხლობრივად მიუყვებით იმ მთავარ დოკუმენტს, რომელიც ასოცირების ხელშეკრულების დროს რაზეც ჩვენ ხელი მოვაწერეთ, მივიღეთ და შესაბამისად ძალიან მეტი წილი ყოველთვის ამაზე აპრობირებს ახლა უკვე ხელისუფლებას და კარგია რომ ხალხმაც უკვე რაღაც განათლება მიიღო ამ კუთხით და ასეთი გადაცემა სწორედ ამას უწყობს ხელს, რომ უკვე მოსახლეობაშიც აი ხშირად ხდება ხოლმე მაშინ ასოცირების ხელშეკრულებაში როგორ არ იქნება 1000 ბევრ რამეზე სტანდარტი იქნება ეს თუ შრომითი ხელშეკრულებები იქნება ეს თუ უსაფრთხოება იქნება ეს თუ ნებისმიერ შემთხვევაში ეკონომიკა მით უმეტეს ყველაფერს აწი მიუთითებენ ხოლმე ეს ძალიან კარგია თუმცა ჩვენ მაინც არ გვინდა რომ რაიმე გამოგჩეს და შესაბამისად ადაპტირებას ვახდენთ დღევანდელობასთან ბევრი კანონი მიიღება ხოლმე ბევრი ცვლილებებზე არის ხოლმე საუბარი თუმცა ხალხისთვის იმ პოლიტიკური ენით რომელზეც საუბრობენ ხოლმე ხშირად გაუგებარია და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე ირაკლისთან ერთად ირაკლის დახმარებით კომპეტენტური პროფესიონალი კადრებით დახმარებით ბუნებრივია ვცდილობთ რომ გავიგოთ რაზეა საუბარი რას ნიშნავს ის პოლიტიკური ტერმინოლოგიები რაზეც ხშირად აპელირებს ხოლმე ჩვენი ქვეყანა და ერთ-ერთი სხვა შორის ირაკლი მინდა თქვა აი ამ ბოლო დროს უკვე ხალხს ეცინება რომ ხელისუფლებას შეიძლება მე არ ვამბობ რომ ეს არ არის სტატისტიკა მოსაყვანი და არ არის კარგი ბუნებრივი ეთყობა არის გადადგმული ნაბიჯი მაგრამ აი ეს სტატისტიკაზე უკვე ხშირად ხალხს ეცინება ხომ აი ჩვენ იცით რომელ ადგილზე გადავედით და ხშირად ეს პოზიცია ოპოზიცია ხომ ერთმანეთს წინა ხელისუფლება და დღევანდელი ხელისუფლება ამით და ამითომ მერე ჩუმდებიან ხოლმე და აი ხალხისთვის ესეც კი არა და არ მიდის სწორად თორე კი შენ ადრე გითხოვს რომ არის ამაში ბუნებრივია სადღაც პოზიტიური 0.05%-ს რომ დავიძრა წინ არის, მაგრამ ადეკვატური იმასთან ყოფიერებასთან ვერ არის და ამიტომ ვერ იჯერებს ხალხი. აი ამიტომ მოვიყვანე ეს მაგალითი ირაკლეს. ხშირად არის ხოლმე, აი მე მსმენია რომ პოზიცია ოპოზიციასთან ყოფილი დეპუტატები ჟურნალისტ დაუსვია ხალხის თვის სასიკეთო შეკითხვა რომ გაიგოთ პასუხი და შენ იცი როგორ ვიყავით შენ დროს მე რამდენი ადგილზე ვიყავ და დღეს წავიწიეთ მაჩვენებელში ნისლში სოფლიო ნისლში 4000 მეხუთე ადგილი ეს ქვეყნის რაღაც რეიტინგული ჟურნალის მონაცემებით ან მეთოდოლოგიით ხო ხო ალბათ არ ვიცი ირაკლი მეც ამ დროს შენგან ვიღებ ხოლმე ინფორმაციას რეალურად რა ხდება ამ დროს ეს არის საინტერესო კიდე არ ყველაზე მთავარი შენ გადაცემას და ჩვენ გადაცემას ამ შემთხვევაში აქვს ხოლმე რატო იმიტომ პოპულარული ენით საუბრობ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ანუ ჩვენ რაღაც ტერმინები არ ვიცით და თუმცა თურმე ვგებულობთ ვიღაცა გლეხი რომელიც ეხლა უკვე შრომობს დილიდან შრომობს ის გაიგებს ზუსტად რა ხდება წავიდეს იმ პუნქტში სადაც ეუნებიან მობრძანდით გაგაცნობ თუ არ წავიდეს თორე არის პუნქტები შენს თქვია ადრე რომ ეკონომიკის სამინისტრო ეგრევე თუნდაც ის სოფლის და მეურნეობის განვითარების კუთხით ბევრი ოთახები გაიხსნა მაგრამ ხალხი არ მიდიოდნენ არ იცოდე რა ხდებოდა გლეხს ეგონა რომ იქ უნდა ასწავლონ პომიდურის დათესვა არა და ეს მას არ ჭირდება მაგრამ შეიძლება არა და სინამდვილეში უნდა ესწავლოთ როგორ მოიხმაროს ხო როგორ მოიხმაროს ესა თუ ის ხემ აი ბევრი რამ და არ მიდიოდნენ ამიტომ იქ ხალხი ტყილა მუშაობდა გამოდის ხო აი ამიტომ მოვიყვანე ეს მაგალითი თუმცა დღევანდელი თემა არ ვიცი ბუნებრივია შენ როგორც ყოველთვის გაგვაცნობ და გვეტყვი მე რა კარგი შესავალი გააკეთეთ ზოგადად და ისევ გამოიკვეთა განათლების მნიშვნელობა საზოგადოების განათლებაში აქ არ იგულისხმება ცოდნა კომპეტენციები აქ იგულისხმება ზოგადი განათლება და ინფორმირება მყისია. ხშირად იცით რაზე მტკივა დაუშვათ გული, როდესაც სტუდენტი იქნება ეს სკოლის მოსწავლე იქნება მისი ესე ვთქვათ ამღზელი თაობა თუ უფრო ღრმა თაობა ხშირად ზედაპირული ცოდნით შემოიფარგლებიან ხოლმე და შეიძლება ადამიანი 20, 25, 30 წელი ერთ სფეროში მოღვაწეობდეს და აი მარტო ესე ვთქვათ ძალიან ვიწრო, ძალიან ზედაპირულად აკეთებს მის საქმეს, იმიტომ რომ ალბათ ეკონომიკურმა ფონმა და იმან რომ ოღონ დასაქმებული იყოს, ოღონ აი ეს რაღაც სტაბილური ხელფასი გამოიმუშაოს, არ აქვს ინტერესი ესე ვთქვათ ახლებურად დაინახოს საკითხი, ან ესე ვთქვათ იყოს რეფორმატორი თავისი აზროვნებით. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ამას ვაწყდებით ხშირად, თუნდაც ეს ვთქვათ უფროსი თაობის ხალხში, განსაკუთრებით უფროსი თაობის ხალხში, იმიტომ რომ მათ არ სურთ არსებული ყოფის შეცვლა. ისინი თვლიან, რომ აი ის რეჟიმი იყო, პოლიტიკური წყობა იყო, ცოდნა იყო თუ დაუშვათ გამოცდილება, არის უნიკალური და იმის იქით ეს ვთქვათ სახელმწიფო ან მეცნიერება არ ვითარდება. თუმცა ის ამავდროულად შეიძლება იყოს 30-მდე მეტი ესე ვთქვათ ნაშრომის ავტორი, მაგრამ
ჩვენ უნდა შევძოთ განსხვავება, იცით, როგორი მეცნიერებების, არის ფუნდამენტური მეცნიერებები, რომელშიც სიახლის თქმა პრაქტიკულად შეუძლებელია და ეს არის დაუშვათ ჩვენი ინსტრუმენტი, რომ გამოვიყენოთ და შემდგომ ახლებური ხედვა სხვა მეცნიერებაში ჩამოვაყალიბოთ და არის მეცნიერებები, რომლებიც არის დინამიური, არის ეს ვთქვათ მიმართულებები, რომლებიც არის დინამიური და მათ ჭირდება ყოველდღიური, ესე ვთქვათ, განახლება. მით უმეტეს ჩვენ ესე ვთქვათ უკვე გავხდეთ მულტიკომპლექსური სამყაროს წევრი, როდესაც არ არის საკმარისი ერთ სფეროში ცოდნა და უკვე დღეს ყველა პროფესიონალი ასე თუ ისე სხვადასხვა ინტერდისციპლინარულად ესე ვთქვათ საჭიროებს კომპეტენციების გაღრმავებას და ესეც პრობლემა არის, როდესაც ადამიანს მიუთითებთ ხოლმე, რომ მას ჭირდება ტრენინგი რაიმე სფეროში, ის ეგრევე ესე ვთქვათ თავისი გამოცდილებით ოპერირებს, რომ მე ვარ სიტყვით 70 წლის, 30-მდე წიგნის ავტორი და თქვენ როგორ მაკადრებთ მე რომ ჭირდება ტრენინგი. რაიმეში ხო, ტრენინგი ანუ ნიშნავს გადამზადებას, მომზადებას, მოდი თქვა. რა თქმა უნდა, თუმცა მოძრაობა ეს არის სიცოცხლე, არის ბერძნების ესე ვთქვათ ფილოსოფია, ხო? აი, ადამიანი, რომელიც არ მიისწრაფის ყოველდღიური ცოდნისა და განახლებისაკენ, ის არის ესე ვთქვათ, კი, ის დეგრადირებს. მას გონია, რომ ის ვითარდება, მაგრამ ის დეგრადირებს, იმიტომ რომ დღეს, როდესაც მე მგონია, რომ რაიმე თემა სიახლეა და მე იმას დამუშავებას ვიწყებ, აღმოჩნდება, რომ თურმე ეს უკვე 20 წლის უკან ვიღაცამ დაამუშავა. ამიტომ ჩვენ უნდა გავესწროთ. ეხლა რაც შეეხება თქვენ ასევე ახსენეთ, რომ გლეხი უნდა მივიდეს თუ არ უნდა მივიდეს. აუცილებლად უნდა მივიდეს. აქ თემა რაში მდგომარეობს, იცით? მეორე და ესე ვთქვათ, უფრო სიღრმისეულად და სახელმწიფოებრივად თუ მიუდგებით, გლეხი არ უნდა მივიდეს. ჩვენ სახელმწიფოს აქვს ბიუჯეტი, სამინისტროებს აქვს ბიუჯეტი და პრემიებში დაწერას ბიუჯეტისას ჯობს, ესე ვთქვათ, თვითონ თანამშრომლები, მოხალისეები, ახალგაზრდები, სტუდენტები არიან ძალიან ესე ვთქვათ, დიდი ძალა სახელმწიფოში და ამას ჯერ კიდევ ვერ მიხვდა ესე ვთქვათ. რომლებიც ზად არიან ეგრეთ წოდებული ვალონტერი, მოხალისეობრივი საქმეში ასე. ამას ჯერ ვერ მიხვდა სახელმწიფო და სტუდენტები ჯერ ერთხელ ვისაუბრე ამაზე და ევროპაში ეს ძალიან აპრობლემებულია. ირაკლი რამდენჯერმე მიხვდა იმას, რომ სტუდენტებით შეიძლება მონიპულირება და ესე ვთქვათ, არსებული რეჟიმის კარგი გაგებით ან არსებული თანამდებობის პირის ჩანაცვლება. დებოშის მოწყობით 2012 წელს ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი, როცა სტუდენტები გამოვიდნენ, ფაქტობრივად მათ საშუალებით მოხდა უმეტესწილად. რა თქმა უნდა, ეს ახლა ესეა, როდესაც ადამიანი არის ესე ვთქვათ, გაუნათლებელი და მე ყველაზე ამას არ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა და არ ვაზოგადებ, მაგრამ უმეტესწილად ბრბოს მართვა არის ძალიან მარტივი, როდესაც მის სურვილებს ან დანაპირებს აკეთებ. აქ თემას რო გავყვეთ, ირაკლი, სწორად მივხვდით, ანუ სახელმწიფო არ იყენებს იმ რესურსებს, ახსენეს სტუდენტების. თან ადაგვავისეთ, ჩვენ რაიონებში გუბერნატორები ამხელა ინსტიტუტებია და ამხელა ხარჯები აქვთ მათაც, ხო? არ იყენებენ გლეხის მის, ანუ შენ ამბობ იდეა გეტყვით. დღეს მაგალითად თვითონ სახელმწიფო. დღეს მაგალითად რომელიმე უნივერსიტეტმა რომ მოინდომოს რაიმე ახალი დისციპლინის შემოღება, დამუშავება და ასე შემდეგ, ეს არის ნეგატიურად აღქმული, ესე ვთქვათ, სახელმწიფოს მიერ და ითვლება, რომ ნუ ესე ვთქვათ, კლასიკურად უნდა გავყვეთ, ამ მაქსიმუმ ესე ვთქვათ, გარე კოსმეტიკური ცვლილებებით, ხო? დღეს არის უამრავი უკვე სასწავლო დისციპლინები ევროპაში აპრობირებული, რომელიც ჩვენთან ვერ ისწავლება. გასაგებია, რომ პროფესიონალი უნდა არსებობდეს და რთულია ამ პროფესიონალის მოძიება, მაგრამ სამინისტრო უნდა გამოყოფდეს გრანტებს უნივერსიტეტზე, რომ ის სახელმძღვანელოები ითარგმნოს სიტყვაზე, ვთქვათ, ის სამეცნიერო სტატიები ითარგმნოს. მეცნიერი, პროფესორი, ლექტორი ამას ვერ გააკეთებს, გამომდინარე ერთი მარტივი მიზეზის გამო, ხო? ის მთელი დღე ჩართულია, ესე ვთქვათ, საათობრივ ანაზღაურებაზე და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ჩაატაროს, ესე ვთქვათ, გამოყოფილი დრო, რომ ოჯახი გამოკვებოს. აი, სახელმწიფო გრანტები მეცნიერებს დაუშვათ და სტუდენტებსაც თუნდაც, ხო? ახლა სამინისტროს აქვს ძალიან კარგი მიდგომა, რომ ახალგაზრდა მკვლევარები და მეცნიერები უნდა იყოს უნივერსიტეტში ესეთი კლუბები, თითოეულ უნივერსიტეტში. კი ბატონო, ძალიან კარგია. ოღონდ იცით ეს როგორი არის, ფასადური არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ამის ფონდი ამ ახალგაზრდის მოძიების, ესე ვთქვათ, და მოზიდვის უნივერსიტეტში უნდა გამოძებნოს თვითონ უნივერსიტეტმა. სახელმწიფო რო გამოუყოფდეს თითოეულ უნივერსიტეტს, თუნდაც 10,000 ლარს წლის განმავლობაში, რომ მოიზიდოს სიტყვასთან 5-6 მკვლევარი. ახალგაზრდა ბავშვი თუნდაც მე-10, მე-11, მე-12 კლასელი, რომელიც დაუახლოვდება უნივერსიტეტს. ძალიან კარგი იქნება ასევე და აპრობირებული მეთოდია. მე ხშირად ეკონომისტებთან ბავშვებთან რო შევდივარ ხოლმე, მე ხა არავითარ შემთხვევაში სკოლის პედაგოგებთან არ მინდა ესე ვთქვათ ნეგატიური დამოკიდებულება გამოვხატო, მათემატიკის საფუძვლები არ იციან. ალბათ სამინისტრომ ითხოვოს დაუშვათ, რომ უნივერსიტეტის პროფესორებიც შევიდნენ ხოლმე ესე ვთქვათ ღია გაკვეთილებით, ასწავლონ გამარტივებულად. Facebook იქნება სოციალური ქსელები, ალბათ თქვენც ახლა პატარა ბავშვების მშობლები ხართ და იცით, გამარტივებული მათემატიკა.
კვადრატული განტოლებებს იაპონელები დაუშვათ ჩინელები ისე მარტივად ასწავლიან, რომ ჩემმა ესე ვთქვათ ჰუმანიტარმა მეგობარმაც კი, რომელსაც A + B ესე ვთქვათ უდრის B+-ას არ იცის, ხო? კვადრატული განტოლება ამოხსნა ერთ კვირაში. და ჩვენ ისევ და ისევ ვასწავლეთ აი რთული, მოსაწყენი, მონოტონური გზით და მეორე ბავშვი თუ ვერ იგებს, ელემენტარული არ არის გათვალისწინებული მერაბ სკოლის პროგრამაში, რომ შეძლოს ბავშვმა დაბრუნება პედაგოგთან დაჯდომა და მოშვა, მას ჭირდება რეპეტიტორი და ერთ-ერთი ჩემი მეგობარი, რომელმაც მომმართა უფროსი მეგობარი, ალბათ თქვენია საკისმერა, მომმართა რომ აი რა ვქნაო, სად წყალში გადავარდე, იმიტომ რომ ფული არ მაქვსო, რომ ფასიანზე ჩავაბარებიო, მაგრამ რო დავთვალეო, ფასიანზე მირჩევნია ჩავაბარებიო, ვიდრე რეპეტიტორებთან წავიყვანო. 15000 ლარი უჯდებოდა ბავშვის მომზადება, ესე ვთქვათ, ეროვნული გამოცდებისთვის, რეპეტიტორებთან ინდივიდუალურ მეცადინეობაზე. ირაკლი, შენ ახსენე თემა, რომელიც თემაც მნიშვნელოვანია, ახსენე მათემატიკა და სუსტი მომზადება მათემატიკის. სხვა შორის მათემატიკაში სკოლის მოწაფეებიდან დაწყებული დამთავრებულ უნივერსიტეტში. სხვა შორის მე მახსოვს იყო ერთი წლის უკან ტესტი ჩატარდა, ესე გამოკითხვა იყო და განათლების სამინისტრომ რომელიღაც ორგანიზაციამ აჩვენა ეს მაგალითი, რომ სისუსტე იყო მათემატიკაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მათემატიკა აჩვენა ასევე ეროვნული გამოცდების შედეგებმა, როდესაც 17000 ბავშვმა ვერ ჩააბარა. მე მქონდა ესეთი რამე და სხვა შორის სინგაპურის მაგალითი ამისთვის არის იდეალური მაგალითი. იცი შენ და კარგად იცი რომ მით უმეტეს ხა ოქსფორდის და ამ სწავლის და იმის მერე რომ სოფლიოში ტარდება ოლიმპიადები უნივერსიტეტებში და მხოლოდ მათემატიკაში და ფიზიკაში წარმატებული ბავშვები არიან, სტუდენტები არიან სინგაპურელები. ნუ ბუნებრივია, რატომაც არის მიმართული. მე რა მქონდა ჩემი მაგალითს გეტყვი რა. ჩემი ქალიშვილი შესანიშნავად მოდი პირდაპირ ვიტყვი რომ ის მართლა სწავლობდა ყველა საგანში მას ქონა უმაღლესი ქულა გიმნაზიაში სწავლობს და უჭირდა მათემატიკა და ამის ძალიან განიცდიდა მათემატიკაში ქონა დაბალი ისე დაბალი რომ არ ადეკვატური იყო და მაგრამ მივხვდით რომ რაღაცა მას ძალიან განიცდიდა იმიტომ რომ დაბალი ნიშანი ქონა ზუსტად იგივე პრობლემა ქონდა ლევან ყოჩიაშვილს მსახიობს ჩემ მეგობარს და მისი შვილიც სწავლობდა ზუსტად იმ გიმნაზიაში სადაც სწავლობს ჩემი შვილი. ეხლა და მითხრა რომ მე რა ზუსტად იგივე პრობლემა ქონდა, კესო ეხა არის წარმატებული სტუდენტი, მან უკვე დაამთავრა ბევრი უმაღლესი სასწავლებელი და მითხრა რომ სწორედაც ზუსტად მათემატიკაში ცალკე მომზადე და იმ პედაგოგთან რომელიც სკოლაში გიმნაზიაში ასწავლიდა. ანუ ცალკე გავაკეთ, ანუ ჩავატარეთ იგივე ზუსტად 6 თვეში, ანუ ჩემ ხალხს ქონა სადა დედამიწა ის წავიდა მართლა ამ კუთხით. ანუ ფაქტია, მე რატომ ყვები ამ მაგალითს და ჩემი შვილის მაგალითზე და ეს რატო იყო? ფაქტია ის რაც შენ ახსენე, კი წარმომიდგენია მე ხა ჩვენ ერთი ჩემი ისტორიაა და იგივე ჩემი მეგობრის, ხო? ლევან ყოჩიაშვილის შვილს, რომელსაც იგივე ისტორია, იგივე პრობლემა ჰქონდა და პირდაპირ ცალკე მომზადებით იგივე პედაგოგს მან მითხრა და მირჩია და სწორედ აი ამ შავნაბადას გიმნაზიის პედაგოგთან ცალკე დადიოდა უკვე. ჩემი შვილის და ემზადებოდა უკვე ცალკე, რომ მას ჰქონოდა. ეს პრობლემა ზოგადად ხომ არის? ანუ ნუ ხერ არის ჩვენ თუ მოვნახე მე თუ ერთი ჩემი მეგობრის მაგალითზე ლევან ყოჩიაშვილმა რომელსაც მირთხა რომ ეს ხომ სახელმწიფომ ხო იცის ეს ხო ხელის გულზე გვაქვს ხალხო ჩვენ მოვნახოთ პრობლემა რაშია რატომ ტარდებოდა ტურნირები მათემატიკაში თემაში რამდენი მიგიღია შენ მონაწილეობა შეიძლება სულ არ იყოს შენი სფერო ანუ შენის მაგრამ მიგიღია მონაწილეობა ეს ხო შეიძლება ეს გამოვიყენოთ ამას რატო ასოცირების ხელშეკრულების მაინც და მაინც მოთხოვნა ხო თან იქ არავინ არ გავალდებულებს შენ იქ უბრალოდ რეკომენდაციას გიწევენ ხო შეიძლება ჩვენ სტუდენტებს ხელი შეუწყოთ რაც შენ ახსენე უნივერსიტეტებში მოხალისეობის ის არ არსებობს ანუ აი რამდენიმე შეიძლება მიიღონ სტუდენტებმა მზად არიან ეს სტუდენტები წავიდნენ და მიიღონ მონაწილეობა იმ დარგებში რა დარგებშიც არიან იცით ასევე პრობლემა არის არა მხოლოდ მათემატიკა არამედ მედიკოსების ფაკულტეტზე მაგალითად ქიმია ორგანული ქიმია და არაორგანული ქიმია და ასე შემდგომ თუ ჩვენ შეხედოთ განათლების სამინისტრომ აუცილებლად უნდა გაათავისოს და ესე ვთქვათ შეისხორცოთ შემდეგი მიმართულება ხო თუ ჩვენ ვამბობთ რომ სკოლა არის 12 კლასიანი მაშინ კეთილი ვინებოთ და ბავშვი გამოუშვათ ესე ვთქვათ ძალიან ღრმა და საზოგადოდ განათლებული მაშინ მოდი ვქნათ რომ სკოლა იყოს 9 კლასი და შემდგომ უკვე აირჩევს თითოეული ბავშვი წავიდეს პროფესიულ სასწავლებელში წავიდეს ესე ვთქვათ სასწავლო უნივერსიტეტი რომელიც არის ბაკალავრიატი წავიდეს და გააღრმავოს მერე მაგისტრატურა დოქტორანტურა და გახდეს აკადემიკოსი მაგრამ ჩვენ როდესაც ბავშვს ვაძალებთ 12 წელი ისწავლოს 3 წელს და მე-9 მე-10 მე-11 მე-12 კლასი ეს არის შატალოების კლასი ცნობილი და მარტო რეპეტიტორებთან დადიან იმიტომ რომ ოღონდ იქნებ უფასოზე ჩააბარონ თუმცა კიდევ ერთხელ ვითვლი რომ
15,000 ლარი საერთოდ დაждდება 4 წელი სწავლა, ხო? 2250 ლარი რო გადაიხადოს შეუძლია 8000. რატომ აქვს ასეთი მაღალი ღირებულება, ესეც საინტერესოა. ხომ არ არის პედაგოგი ასევე მოდუნებული რეპეტიტორის ხარისხი. ესეც არის გამომდინარე იქიდან, რომ დღეს პედაგოგის ხელფასი 300 ლარი, 400 ლარია, რა თქმა უნდა, მას უფრო პრიორიტეტი აქვს, რომ ყავდეს ინდივიდუალური მოსწავლეები. აი, აქაც ძალიან რთული პრობლემაა. იმ ქვეყანაში, სადაც არ არის დაფასებული პედაგოგი, სადაც არ არის დაფასებული ექიმი, პოლიციელი, ჯარისკაცი, ის ქვეყანა ვერ შედგება ვერასდროს. მობილური ძარია, მაპატიირება, ხო ვიცი, უნდა შეგაწყვეტინო, რომ ბოდიშვიხდი როცა მობილური ძარია, მაპატიეთ გოგონებო და ბიჭებო, მოგესალმებით გისმენთ. გამარჯობათ. ჩემი ხმა ალბათ გესმით. დიახ. ისმის ხოლმე. იცით, მასწავლებელი ვარ და რომ ვისმენ ხოლმე თქვენი ტელეეკრანიდან, რომ ამ საჭირობროტო საკითხს ეხებით ხოლმე. ძალაუნებურად ვრეკავ მე თქვენთან, რომ იმიტომ რომ სხვა ვერტერი არ გამარჯვება. დიდი მადლობა ქალბატონო ამისთვის, რომ გარეკეთ. დიახ, იცით რა, მე ჩვენსაც ვიტყვი და იმიტომ რომ მაწუხებს როგორც მასწავლებელს. მე პრაქტიკული გამოცდილება მქონია სკოლაში ვასწავლიდი და მეამაყება რომ თქვა, მე ვიყავი ლაშა-ლახაძის მასწავლებელი, მასწავლედი ქართულ ენასა და ლიტერატურას. იცით რა, ბევრი რამის თქმა შემიძლია, მაგრამ ერთი არ შემიძლია არ თქვა. იმისთვის არასოდეს არ დამიძალებია, არასოდეს არ ვალებია. ის თვითონ დაატარებდა იმ ქართველობას. არიან ასეთი ბავშვები, ესმით, რომელსაც უნდა შეაწო რაღაც და ისე უნდა ასწავლო, შეაყვარო ქართული ენა და ლიტერატურა. აი ეხლა თქვენ თქვით, რომ ძალიან კარგი იქნება თუ დიფერენცირება მოხდება, რომ 9 კლასის შემდეგ მერხზე დასვა მოსწავლე და მას რაც უნდა აი ის მიცე დოზირებულად, რომ ის გახდეს ღირსეული მსვენელი უნივერსიტეტისა და შემდეგ უფრო მაღალი საფეხურისა. მაგრამ ბატონო მერაბ, არ შემიძლია რომ არ გითხრათ, არ გავს განათლების სამინისტრო, ეს არც ერთი ინსტიტუცია არ გავს არაფერს. სახელმწიფო თუ არ დაენგვანა სახელმწიფოს, ვიძახით ევროპა. მაპატიეთ, იცით რაშია საქმე? ეს ძალიან მალე დავამთავრო ეს, იმიტომ რომ აქ შფოთება ხანდახან კონტროლს მოკარგინებს და ჩემი ცნების ბალანსირებას ვეღარ მეტყველებაში ვეღარ ვახერხებ და ვერა ეს ბუნებრივი რამეა. მაგრამ გამოსავალი რო გითხრათ, აბა. სახელმწიფოს მართავს უტოტრადია. შევსახმდეთ ეს ასია. დიახ, ქალბატონო, თქვენ მე უბრალოდ მინდა რომ გითხრათ, ძალიან მონოლოგი რო არ გამოგვივიდეს, თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ? ძალიან მოკლედ, თუ შეგიძლია თქვა, პედაგოგი ხართ, აი ნახეთ. პრაქტიკოსი მინისტრი შევიდეს განათლების სამინისტროში. მე პურე აცხოსო ხომ ვამბობთ. მე გუშინაც ვიყავი განათლების სამინისტროში და იქიდან აღშფოთებული გამოვედი. ნუ დამასახელები ვიყავი. ყველაფერი ფულია. პროგრამა რომ მომწეს განათლების სამინისტრო, მე 500 ლარი უნდა გადავიხადო მასში. აი ამაზე ვინმე მიფიქრა. ვიძახით დღეს დავანებოთ ყველაფერს თავი. ბიჭო, მოსაკრებელი ნახეთ რამხელაა. იქნებ ვიშდება სრული რაღაც გავაკეთო, ხო? მე არ მინდა კიდევ გეუბნებით ამაზე დაწვრილება და ამის ლაპარაკი. კი არაფრის მეშინია ბატონო მერაბ. მაგრამ ქვეყანა მე-9 კლასში რო შეუშვა მასწავლებელი და უთხრა, რომელმაც შვიდუბრუნო არის ქართულში როა. რა უნდა ქნა იქ კარგმა მასწავლებელმა? კარგი მასწავლებელო, რასაკეთებ იქ საიდან იწყებ? დღევანდელი დღე წავიდა. მოვიდა მე შემდეგი დღე, ხო? აი ამ დღევანდელი დღეზე ვინადოს პასუხი? არის განათლების სამინისტრო ის ინსტიტუცია, რომელიც ამას მოითხოვს, ისევე როგორც ჯანმრთელობის სამინისტრო. ისე მოგვეცით, ვინაც ვიცით რომ ვასწავლოთ. მე სამსახური არ მაქვს. მე ამას არავის არ აბრალებ. მაგრამ კიდევ გეუბნებით, არ ვარ ის მასწავლებელი, რომელიც არც აკადემიურად არ მახასიათებს, არც არაფრის არ მეშინია მე ჩემი სახელმწიფო ჩემი პროფესია, მაშინ სახელმწიფო მომჯამაბარა. და ვალდებული ვარ რომ მას ვეცახულო. დიდი მადლობა, ქალბატონო. მოდი ვაღავი ლაპარაკებთ. საიდან პენსიაო, საიდან მოემატება პენსიაო, კაცო, დღეს კითხულობ და ხედავ განათლებული კაცი ლაპარაკობს ამაზე. საიდან გენეცვალე და დაგისახელებ რაიონებს, ჩაბზანდით, ის კორუფცია მოსწეთ.
არტურის, მეფე არტურის და ამის დავამთავრებ. სამაგიდო დევიზი იყო. სამართლიანობა ჯერ კიდევ არ არის ძალა, მაგრამ სამართლიანობა ძალაა. როცა სამართლიანობა იქნება ყველგან, ეს ყველაფერი დამოკეთდება, რომელი ვიყუროთ ეს შოუები. დიდი მადლობა ქალბატონო, ძალიან საინტერესო ზარი იყო პედაგოგმა დარეკა და არ ვიცი, მე რამოდენიმე პერიოდ რამოდენიმე თეზისი ბუნებრივია ისე იმოქმედა, მაგრამ ის რაც ახსენა რომ განათლების სამინისტროდან გამოსულს უკვე ამ ხელა მოდელი ვთქვათ რომ რაღაცა ვალით მიდის უკვე რომ განათლება მაძიებლებს გადასცეს. ირაკლი პირველ ნაწილს დავთვალე 4 წუთი ჭირდება. მე ალბათ ვიცი რომ უნდა შეაფასო შენ ეს. კი, განათლების ბლოკი სამწუხარო თავს აკრებდი, ეთანხმებოდი რომ ესია სამწუხარო. კი. განათლების ბლოკი ამ ესე ვთქვათ ნახევარში დავხურო და მე კიდე ერთხელ გავაკეთებ ესეთ შეჯამებას, ხო? აუცილებელია სკოლამ მისცეს ბავშვს ზოგადი სიღრმისეული განათლება. გამომდინარე იქიდან რომ ასევე დაანონსდა რომ ბაკალავრიატი შეიძლება გახდეს 3 წლიანი, ჩათვალეთ რომ ჩვენ ვზრდით ზომბებს. ჩვენ არ ვასწავლეთ ბავშვებს არც აზროვნებას, არ ვასწავლეთ ბავშვებს არც პროფესიას. 3 წელიწადში პროფესიის დაუფლება წარმოგიდგენიათ, ხო? გასაგებია ის ახსნაც, რომ შეიძლება 4 წელი სწავლობს და შემდგომ ყველაფერი იცვლება, მაგრამ აი ზუსტად აქ არის პრობლემა. მე ფუნდამენტური ესე ვთქვათ ცოდნა უნდა მივცე უნივერსიტეტში, ხოლო დანარჩენი რაც ხდება პრაქტიკაში უნივერსიტეტი უნდა იყოს დაახლოებული აუცილებლად დამსაქმებელთან. და ჩვენ როდესაც ვაძლევთ სტუდენტს ცოდნას ესე ვთქვათ, შემდგომ მან ამ ცოდნის რეალიზება უნდა ისწავლოს ესე ვთქვათ პრაქტიკაზე და ეს უნდა იყოს სიმბიოზი და არა შემდგომ უნდა მოდიოდეს. დღეს როდესაც სტუდენტი ამთავრებს დაუშვათ ბაკალავრიატს და 22 წლის ადამიანს თხოვენ 5 წლიან გამოცდილებას, მაგისტრის ხარისხს და 15000 უცხო ენას, მე მაპატიეთ, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით რა არის ეს, ხო? იმიტომ რომ ბევრ საჯარო სამსახურში გამოსაცხადებელია უბრალოდ ვაკანსია და ის ცხადება გარკვეული თანამშრომლისთვის, რომელიც აქამდე ხელშეკრულებით იყო 5 წელი და სტუდენტისთვის და ესე ვთქვათ ახალგაზრდა ადამიანისთვის ეს არის დემოტივაცია და პირდაპირ ძალიან ბევრი სტუდენტი აფიქსირებს, რომ რა აზრი აქვს სწავლას, რა აზრი აქვს დროის ხარჯვას იმ 300 გვერდიან წიგნზე, როდესაც მას ურჩევნია, რომ დასაქმდეს მაგალითად იოლში, სადაც შრომა იოლი არ არის და ის 300 ლარი მაინც აიღოს. დამთავრე ბოდიში თამცირად რო არის, უბრალოდ მე აუცილებლად მინდა კითხოთ ალბათ ლოგიკურად და პასუხის ფაქტობრივად უკვე ცხადი იქნება 12 საათზე ინტერაქტივი იწყება, სადაც კონკრეტულად განათლებაზე იქნება საუბარი და ბოლო მაყურებელმა რომელმაც დარეკა ახსენა მინისტრი. სწორედ მეც მინდა ვისარგებლო და ეს კითხვა დაგისვა. შენი აზრით მინისტრების ცვლილებასთან ერთად დაიხვეწა თუ არა განათლების სისტემა. მას შემდეგ რაც მაგათაც ჩხენკელი გახდა მინისტრი, შეიცვალა თუ არა რაიმე და რამდენად ხართ მისი მინისტრობით კმაყოფილი? მოგახსენებთ, ძალიან მარტივია, ბატონი ჩხენკელი იყო ესე ვთქვათ ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის თუ არ ვცდები, საკმაოდ მაღალ აკადემიურ თანამდებობაზე მყოფი პირი, რომელსაც განათლებასთან აქვს საკმაოდ პრაქტიკული შეხება. ის ცვლილებები, რაც მოყვა მის მინისტრობას, თუნდაც აკრედიტაციების, ავტორიზაციების გართულების კუთხით და ესე ვთქვათ მოთხოვნების, საკვალიფიკაციო მოთხოვნების დახვეწის კუთხით, ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია, თუმცა არის კიდევ ბევრი სამუშაო იმ კუთხით, რომ პრაქტიკულად გასაგებია, რომ ბევრ უნივერსიტეტს არ უჭირს სტუდენტი და ის ვერც აცნობიერებს რა პრობლემები დგას, მაგალითად ახლა ავიღოთ ჯავახიშვილის უნივერსიტეტს და გპ-ს არასდროს არ მოაკლდება სტუდენტი, ხო, იმიტომ რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებია და ვიცით რატომაც, ერთი მეორესთან შედარებით, მაგრამ ძალიან ბევრი უნივერსიტეტი ცდილობს მაგალითად მოიყვანოს მაღალი ხარისხის სტუდენტი, მაგრამ ესეთი არ მოიპოვება ხოლმე, იმიტომ რომ ეს თქვა წაიღო ეს ფუნდამენტურმა უნივერსიტეტებმა. მეორე მომენტიც არის, ხო, ჩვენთან ყველაფერი არის ფასადური. ელემენტარული ენის სერტიფიკატის მოთხოვნა, როდესაც არის სტუდენტის მიმართ, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მილიონი ტრეინინგ ცენტრი 40 ლარიანი კურსებით ანიჭებენ ხოლმე სხვადასხვა ენის დონეებს და აი ეს ყველაფერი არის დასახვეწი და განათლებამ უნდა ესე ვთქვათ, განათლების სამინისტრომ უნდა შეიმუშაოს ერთიანი პოლიტიკა და დიდი მადლობა, ჩვენ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. მადლობა. ადა ბურჭულაძე, გოგიცაბაძე. ეს რა სიზმრებს ხედა დღეს რომ შენი დაბადებიზე დღეიყო არ მიმიღებნება ვაი ვეღარ ვხედავ მზეს
როცა შენ ვერ ხედავ ეს რომ შენი დაბადებიზე დღე დადგეს არ მიმიღებნედა აი ვეღარ ხედავ მზეს როცა შენ ვერ ხედავ ეს რომ შენი დაბადებიზე დღე დადგეს არ მიმიღებნედა სუხიშვილები მუხრან მაჭავარიანი მურმანჯინორია რანაირად ბრთხვინო სარაღვე ხო ხმელეთს როგორ ეხეთქება ზღვა არა სხვისი მისაბოძი რამჭირს თვალა კი სხვა როცა მე შემომნატრეს მე მივბაძავს სხვას მე პატრონმა ამისთანა ზღვის მე პატრონმა ამისთანა ცის თუ ღმერთი გწამს თუ კაცი ხარ სხვას მივბაძო ვის რა გინდა რომ აქ არ იყოს ენა იტყვის რას სიტყვა გინდა მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა მე შენ გეტყვი არ გეყოფა სიტყვის მარაგი არა სხვისი მისაბაძი რამჭერს თვარა ქართული კლასიკა უკვდავია მედია კავშირი ობიექტივი დიმიტრი უზნაძე საქართველოში ფსიქოლოგიური მეცნიერების ფუძემდებელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ერთ-ერთი დამაარსებელი აკადემიკოსი მსოფლიო რანგის მეცნიერი მსოფლიოში ცნობილი განწყობის თეორიის შემქმნელი დიმიტრი უზნაძემ ბრწყინვალე განათლება მიიღო ევროპასა და რუსეთში. განსწავლული, ცოდნით შეიარაღებული დაუბრუნდა სამშობლოს და მის სამსახურში ჩადგა მთელი თავისი ნიჭითა და შესაძლებლობებით. ფსიქოლოგია, ისტორია, ესთეტიკა, ხელოვნება, ფილოსოფია, პედაგოგიკა დიმიტრი უზნაძის მუდმივი ზრუნვის საგანი იყო. მისი ინიციატივით პირველად საქართველოში დაარსდა ქალთა ქართული სკოლა. გამოიცა მსოფლიო ისტორიის პირველი ქართული სახელმძღვანელო. 1919 წლიდან დიმიტრი უზნაძე მხარში უდგას ივანე ჯავახიშვილს ქართული უნივერსიტეტის დაარსების საქმეში. ქვეყნის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაშიც აქტიურია. როგორც საქართველოს ეროვნული საბჭოს წევრი, იგი ხელს აწერს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტს. საქართველოში მან დაუდო სათავე მეცნიერულ პედაგოგიკას. დიმიტრი უზნაძე გახლავთ საქვეყნოდ აღიარებული ქართული ფსიქოლოგიური და ფილოსოფიური სკოლების ფუძემდებელი. მის სახელმძღვანელოებზეა აღზრდილი ქართულ ფსიქოლოგთა მრავალი თაობა. დიმიტრი უზნაძეს მსოფლიო აღიარება განწყობის ფსიქოლოგიის შექმნამ მოუპოვა. ამ თეორიის მიმართ დღესაც დიდ ინტერესს იჩენენ უცხოელი მეცნიერები. მსოფლიოში ცნობილი საქართველოს ფსიქოლოგიის ინსტიტუტი დღეს დიმიტრი უზნაძის სახელს ატარებს. მის მიერ შესწავლილი ფენომენი მსოფლიო სამეცნიერო წრეებში უზნაძის ეფექტად იწოდება. ხოლო მისი განწყობის თეორია თანამედროვე ფსიქოლოგიის ერთ-ერთ უმთავრეს მონაპოვრად ითვლება. დიმიტრი უზნაძე დაკრძალულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაღში. დიმიტრი უზნაძე, ქართული მეცნიერების ფენომენი. მედია კავშირი ობიექტივი. გერმანე ფაცაცია, ცნობილი ქართველი საზოგადო და პოლიტიკური მოღვაწე, მეცნიერი, პუბლიცისტი, პოეტი, ქართული სუფრის ბრწყინვალე თამადა. გერმანე ფაცაცია ქართულ საქმეს ემსახურებოდა. მთელი მისი ცხოვრება გაჟღენთილი იყო სამშობლოს სიყვარულით. ქართული ისტორია ეფუძნება იმას, რასაც ქვია ტრადიცია, რომელიც ამავდროულად ჭეშმარიტებაცაა. ქართველობა და მართლმადიდებლობა ერთმანეთის სრული თანხვედრაა. თუ დავწმუნდი, რომ ქართულ ტრადიციას გაქრობა ემუქრება, სიცოცხლე აღარ მინდა. გერმანე ფაცაცია, ციკლიდან ჩვენი დროის მამულიშვილები.
მიხეილ ჯავახიშვილის სიტყვა წარმოთქმული განაჩენის გამოტანის შემდეგ. მე უდანაშაულო ვარ. ქართველი ხალხისა და ჩემი სამშობლოს წინაშე არავითარი დანაშაული არ მიმიწვის. მაგრამ რადგან ზვარაკია საჭირო, მზად ვარ საქართველოს თავი შევწირო. თქვენ მე მომსპობთ, მაგრამ იმას ვერასდროს წაშლით, რაც დავტოვე. საქართველოს მიწაწყალზე ისეთი მუხა დავრგე, რომლის ფესვებს ვერასდროს აღმოფხვრით. მიხეილ ჯავახიშვილი ასეთ ადამიანებზე იდგა საქართველო. მედია კავშირი ობიექტივი. დავრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ უყურებთ და უსმენთ მედია კავშირ ობიექტივს, ეს ობიექტივის დილა, რომელსაც მე მერაბ ჭიქაშვილი და შორენა ჭიაურელი უძღვებით და რუბრიკა ევროპა და საქართველოს სადაც ვკითხავთ ასოცირების ხელშეკრულებას. ირაკლი თედორაძე ჩვენი თანაწამყვანი, უნებრივია ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, განათლებაზე ძნელია ესე მოკლედ ვისაუბროთ, თუმცა ჩვენ შევეცადეთ რომ პირველი ნაწილი დაგვეთმო და დავასრულეთ და ახლა გისმენთ ირაკლი. თქვენი არ ყოფნის დროს მერაბ მე და შერნამ გავიხილეთ ესე ვთქვათ საჯარო ფინანსების მართვის ასპექტები, რომელიც დაფიქსირებულია ასოცირების ხელშეკრულებაში და ხაზგასმით ესე ვთქვათ ჩვენ მაყურებელს წაუკითხეთ, რომ ეს უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭირვალე, ეფექტზე მორგებული და ეფექტური ესე ვთქვათ. ეფექტური არა იმ გაგებით რომ ლამაზი, არამედ ეფექტის მომტანი, ანუ შედეგზე ორიენტირებული. ხშირად ძალიან ბევრი ცვლილებები მესმის ხოლმე და განსაკუთრებით ესე ვთქვათ სამთავრობო გუნდიდან, ეკონომიკური გუნდიდან, რომ იზღუდება, შემოგვაქვს ახალი რეგულაციები, რომ თითქოს საჯარო ფინანსების ბიუჯეტირება უნდა გახდეს გამჭირვალე, მაგრამ ჩვენ ალბათ ხვდებით, რომ ეს ესე ხშირად არ არის. ეხლა განათლებით რატო დავიწყე პირველი ბლოკი, ხო? ხშირად ჩვენ როდესაც ესე ვთქვათ ბიზნეს ფაკულტეტზე შევდივართ, გვაკლია ხოლმე უნივერსიტეტებში, მე ესე ვთვლი, მოდელები და ესე ვთქვათ სასწავლო დისციპლინები, რომლებიც არის ზუსტად CBA მოდელზე აწყობილი. რას ნიშნავს CBA მოდელი? ხო, ეს არის cross benefit equation-ი, რომელიც ნიშნავს ესე ვთქვათ ქართულად რო გადავთვალოთ, ეს არის ხარჯვის ეფექტიანობის მაჩვენებელი. აი თუ ამის გაკეთება დავუშვათ არ შეგვიძლია და ძალა არ შეგწევს და მით უმეტეს როდესაც ხშირად ეს არის 2 საათი დათმობილი მაგალითად რომელიმე სასწავლო დისციპლინაში და ცალკე არ არის გატანილი, ხო, იმიტომ რომ ხშირად CBA-ის სპეციალისტები და ექსპერტები ამას სწავლობენ წლები, რომ შეაფასოს ესე ვთქვათ ხარჯის ეფექტიანობა გარკვეული მიზანთან მიმართებაში. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მაგალითად GIZ-ს, რომელიც ანხორციელებს ესეთი ტრენინგებს და განსაკუთრებით უნივერსიტეტულ პლატფორმაზე დანერგა ეს მოდელები, რომელსაც ქვია რეგულაციების შეფასების ანალიზი და რეგულაციების გავლენის ესე ვთქვათ შეფასება, RIA ეგრეთ წოდებული, რომელიც ცდილობს, რომ თითოეული რეგულაცია, რომელიც უნდა სახელმწიფომ დანერგოს, შეაფასოს მისი გავლენების და შედეგების ესე ვთქვათ კუთხით რა მოიაზრება, აქ მოიაზრება ასევე ფინანსები, რომელიც ჩაიდება, რამდენად გამართლებული იქნება და რამდენად შედეგს მოიტანს. ეს ესევე გავლენები იმ საზოგადოების ფენებზე და იმ მთავარ მონაწილეებზე, ვისაც უნდა შეეხოს მაგალითად ესეთი რეგულაციები და ასე შემდეგ. ეხლა მთავარი არის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ასევე საჯარო ფინანსებზე, ჩვენ ყველა თითოეული ჩვენთაგანი ვაცნობიერებთ, რომ სახელმწიფოს ბიუჯეტი ეს არის ჩვენი თითოეულის გადასახადები და გადახდილი თანხები, რომლებიც ხელფასიდან, მოგებიდან, ბიზნესის სხვადასხვა DRG იქნება თუ სხვადასხვა საგადასახადო ვალდებულებებიდან ფორმირდება ბიუჯეტში. გამომდინარე აქედან ჩვენვე უნდა მოვახდინოთ იმ პრინციპების და პოლიტიკის ჩამოყალიბება, თუ როგორ უნდა ხარჯოს ეს სახელმწიფო, რა პრინციპების გათვალისწინებით და რაში უნდა დაიხარჯოს ეს ვთქვათ პრიორიტეტები. ხშირია ხოლმე, როდესაც დავუშვათ დამტკიცდება ეს ვთქვათ ბიუჯეტი წლის, იქ გამოდიან ექსპერტები და ჯანდაცვას რატო მოაკლდა, სიტყვა ვთქვათ ჯანდაცვას რატო მოემატა, ან სოციალურ ფონდში რატო გაიზარდა ბიუჯეტი და ასე შემდეგ. ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ შემდეგი შეფასება, ხო? ქვეყანამ თავისი თანხები, ბიუჯეტი უნდა დახარჯოს იმ მიმართულებით, სადაც მას უჭირს და ჭირდება ეს ვთქვათ დოტაცია. ან ჭირდება იმ დარგს მრეწველობას არ აქვს მნიშვნელობა როგორ დავარქმევთ, იმიტომ რომ ყველას ვთქვათ თავის ტერმინოლოგია აქვს, ჭირდება გაჯანსაღება. ჩვენ დღეს არ გვაქვს ჯანსაღი ეკონომიკა.
გამომდინარე აქედან ჩვენ როდესაც გამოვდივართ და ვცდილობთ თქვათ რომ დავუშვათ საქართველოში ბიზნესის კეთება ადვილია, დიახ, ძალიან ადვილია 105 ლარად ჩვენ ვარეგისტრირებთ ფირმას. მაგრამ ეს არ არის ბიზნესის წამოწყება. კარგად იცით თქვენ გერმანიაში თუნდაც ჰოლანდიაში ბიზნესის წამოწყება ბევრად რთულია. უნდა მიხვიდეთ ადგილობრივ ნოტარიუსთან დაამტკიცოთ წესდება, შეთანხმდეთ ეს თქვენ შეიტანოთ გაჩნია რა სფეროში იწყებ თუ გაქვს გამოცდილება და ლიცენზიები და ასე შემდეგ. მაგრამ სამაგიეროდ ეს ნიშნავს რომ დამწყები ბიზნესმენი უკვე არის გამოწყრთობილი და მას აქვს ხედვა. ერთ-ერთ უნივერსიტეტში ჩვენ ეს თქვათ დავგეგმეთ სასწავლო დისციპლინაში, ჯერ არჩევით საგდად, თქვათ ბიზნეს გეგმის არქიტექტონიკა. როდესაც ეს საგანი ესე დავაანონსე და ვითხოვე რომ ყოფილიყო აუცილებლად, რამოდენიმე სფეროში მოღვაწე პროფესიონალად თქვა რომ ამას 2 ლექციითო ჩვენო ზოგადადო ვასწავლითო. სხვადასხვა დისციპლინებშიო გავდივართო, მაგალითად საერთაშორისო ბიზნესშიო გვაქვს ერთი თავი, სადაც ბიზნეს გეგმის წერას და SWOT ანალიზების შეფასებას ვასწავლითო. რაზეც გამეღიმა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ვარ ერთი თავი გვაქვს, ხო. პრაქტიკოსი ეს თქვათ ჩემი საადვოკატო და ბიზნეს საკონსულტაციო ფირმა ზუსტად ეს თქვათ სხვადასხვა პროექტების კონსულტირებას როდესაც ახდენს, ბიზნეს გეგმის წერა ელემენტარული დღეს არ იცის არც ერთმა ბიზნესმენმა. და თქვენ წარმოიდგინეთ წარმატებული კომპანიებიც კი ამას უკვეთავენ ესე ვთქვათ სპეციალიზირებულ კომპანიებს, თუმცა აი ესეთ კომპანიებს, მაგალითად, იქნება ეს ლუდის ქარხანა თუ სხვა დანარჩენი, არ აქვს მნიშვნელობა, ხა არ ვასახელებ კონკრეტულად. ყავს ეკონომისტებიც, ყავს ბიზნეს ესე ვთქვათ სტრატეგებიც ესე ვთქვათ თავის ცხელში, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ ბიზნესის წერა ეს არის ცალკე კომპეტენცია, ბიზნეს გეგმის წერა. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვინდა კრედიტის მოპოვება ბანკიდან და უნდა წარუდგინოთ ბიზნეს გეგმა, ეს საერთოდ. და წარმოიდგინეთ სტუდენტი, რომელსაც მივანიჭებ ბიზნესის ადმინისტრირების ბაკალავრის ხარისხს ან ეკონომისტის ბაკალავრის ხარისხს და მან არ იცის, არ შესწევს უნარი დაწეროს ბიზნეს გეგმა. მეორე მომენტი. ხშირია, რომ ტრაფარეტულად, ესე ვთქვათ, დაანონსებენ ასევე სასწავლო პროგრამაში, რომ ჩვენ ვასწავლით ბუღალტერიას პრინციპებს და საფუძვლებს. მესმის, რომ პროფესიონალი, ეს თქვა დიპლომირებული ბუღალტერი სხვა არის, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, ერთ სემესტრში შეიძლება ისწავლოს ბაკალავრმა ბუღალტერიის საფუძვლები, ისე რომ შემდგომ მის ბიზნესში მან შეძლოს ამის, ესე ვთქვათ, პრაქტიკული უნარჩვენების გამოყენება. გამორიცხული. რა თქმა უნდა, დრო ცოტაა და შესაბამისად რთულია ხა ბუღალტერია. შეიძლება ერთეული შემთხვევა იყოს ასეთი, ხო? არა, ვერ ისწავლეს, გამორიცხულია. ვერ ისწავლე ხა თუ ვუნდერკინზებს საუბრობ და რაღაც იმაზე, მაგრამ ძნელია. მე რა, ბუღალტერი პრაქტიკოსი გახდა. ვუნდერკინზებს ვისაუბროთ, თუ გდებათ, არ არის პრობლემა. ზარი მივიღოთ და გავიაროთ ჩვენ ყველა მოდელი, არ ვიცი. შეიძლება ვიღაცა ერთი არსებობს, ორი, მაგრამ აქ საუბარი ამდენად ის დროსაც აი ხა გეტყვით რატო არსებობს ეგეთი ვუნდერკინდი. ზარია პირდაპირ ეთერში მოგესალმებით. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო მერაბის მისხომ ჩემი ხმა. ისმის ხალბატონო, კარგად დამშვიდი და თქვით. აი, ჩვენი უბედურება იმაშია, რომ ქვეყანა ზოგადად განაგებენ არაპროფესიონალი ადამიანები. ეს ნაწილობრივ განათლებასაც ეხება. როგორ შეიძლება განათლების მინისტრი არ მოდიოდეს სკოლის წიაღიდან? მან უნდა გაიაროს მასწავლებლის ეპოქა, უნდა შემდეგ წინა საფეხურებზე ავიდეს. დღეს რომ კაცი ეკონომიკის მინისტრია, ხვალ რაღაც პრემიერ-მინისტრი იქნება, ზე კიდე რაღაცა სხვა, თქვათ, საჯარისმოვლების მინისტრი და შემდეგ გადავა. ეს რაზე მიუთითებს? ეს არის არაპროფესიონალი. აი ეს პერიოდი, ის პრობლემები, რაც აწუხებს სკოლას, რაც აწუხებს უმაღლეს სასწავლებელს, ეს თუ საკუთარ თავზე არ იწვიეთ და არ გამოცადე, მაშინ ჩათვალეთ, რომ არანაირი მინისტრი არ გაამართლებს. ეს ჩემი ვარაუდია. და ის მუხტი, რომელიც ჩვენ გავიარეთ ჩვენი ბავშვობისას, ბატონო მე რა თქვენ რაც ისწავლეთ, ის რაც ყველა გაკვეთილში იყო ჩადებული, ეს გემრიელი მუხტი, რომელიც პატრიოტულ ადამიანებად აყალიბებდა მოზარდთაობას, ეს ყველაფერი როცა ამოიღეს და პატრიოტობა უკვე მოდაში აღარ არის. აი ხა მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე კლასის გოგონები, ბიჭებზე აღარ არის საუბარი, ქუჩაში თავისუფლად სიგარეტის წევით დადიან და არანაირი არც სირცხილი აწუხებთ, არავინ არ ზრუნავს ამაზე. მარტო სკოლა და მარტო მშობელი ამას ვერ ყველა ეს სახელმწიფოს მიდგომა უნდა იყოს ასეთი. ჩვენ დავკარგეთ ხელი თაობები გაუშვით ხელიდან და აი რაზე უნდა გასაგებია ქალბატონო, დიდი მადლობა. ქალბატონის მოსაზრება იყო ბუნებრივია, ალბათ გავაგზავნოთ ჩვენი თემა და მას მივეცეთ საშუალება. ვერ დავეთანხმები, ხა მინისტრი არ არის სავალდებულო, რომ აუცილებლად გავლილი ქონდეს დავუშვათ ჩვენ ახლა ძალიან ბევრი საფეხური გვაქვს სწავლების, ხო? ეს არის სკოლა, პროფესიული სასწავლებელი, მე ეს შეიძლება იყოს სასწავლო
სასწავლო უნივერსიტეტი, სასწავლო აკადემია და უნივერსიტეტი, ხო. ყველა ეს რო გაიაროს მინისტრობისთვის ის ვეღარ მოიცლის და აღარც ექნება უკვე არც ენერგია და არც შესაბამისი ასაკი და ჯალღონი. აქ მაგაზე არ არის ქალბატონო. თქვენ თუ ხართ სკოლის პედაგოგი დაუშვათ, გაქვთ თქვენი პროფესიული კავშირები, გაქვთ ეს თქვა სკოლის დირექტორები ცალკე პრობლემაა კიდე. თქვენ ძალიან მარტივად შეგიძლიათ მოითხოვოთ მინისტრთან შეხვედრა, წარუდგინოთ მას პრობლემები არსებული და ასე შემდეგ. თქვენ თვითონ არ მუშაობთ თქვენს ასოციაციებში და მე მესმის ახლა ყველაზე ეს ისევ და ისევ არ გავასაზოგადოოთ. აქ არის საუბარი რაზე? ხშირად ჩვენ ვიბრძვით იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ თანამდებობა და არ გვინდა ვიყოთ ის ადამიანი, რომელიც საუბრობს პრობლემებზე. ეს ხშირად შემხედრია, მაგალითად, ალბათ თქვენს შეხვედრია. რა თქმა უნდა, ხო ჩვენი ის გავლილი არის თანამშრომლების კატეგორია, რომელსაც ყოველთვის ყველაფერი მოწონს, ოღონ ესე ვთქვათ, მართლობითი გუნდის დაანონსებული და არის თანამშრომლები, რომელსაც არაფერი არ მოწონს, მაგრამ ამას არ საუბრობს. აი ჩვენ უნდა გადავიდეთ იქითკენ, რომ კონსტრუქციული დიალოგი, ზოგადად ძალიან მარტივია, სკოლის დირექტორებმა მოაწყოთ კონფერენციები, სადაც ისაუბრებთ თქვენს პრობლემებზე. ამას მე ოქმის სახით შეიტანთ თქვენს ჟურნალში შემდეგ და წარუდგენთ მინისტრს. ეხლა მინისტრი რაც არ უნდა სკოლიდან გამოდიოდეს, შეუძლებელია მან ძალიან მარტივად გეტყვით, მე ვიცნობ დირექტორებს, რომლის სკოლა შეესაბამება მაგალითად თავის სტანდარტებით გერმანულ სტანდარტებს. და დირექტორს თავისი აკადემიური იქნება თუ სხვა თავისუფლებებიდან და უფლებებიდან გამომდინარე, რომელსაც მას ანიშნებს სასწავლო გეგმა, დებულება და ასე შემდგომ, სკოლაში აქვს იდეალური სიტუაცია. აი ესეთი დირექტორი რომ მოვა დაუშვათ მინისტრად, მას არ წარმოუდგენია რომ სხვა სკოლაში პრობლემაა. და მეორეც არის ხო, ქალაქის სკოლები დაუშვათ დედაქალაქის სკოლები ბევრად უფრო წინ არიან წასული, იმიტომ რომ აქვს დაფინანსება, არის კონტინგენტი, მშობლები აქტიურად არიან ჩართული, ვიდრე რაიონის სკოლები. ზოგს ბიბლიოთეკაც არ აქვს, ზოგს დაფაც არ აქვს და ცარციც არ აქვს, რომ ბავშვს გაკვეთილი აუხსნას, ხო? მე ერთ-ერთი მშობელი დამიკავშირდა, არ დავასახელებ სპეციალურად რეგიონს, დასავლეთის რეგიონიდან და აცხარებული ცევლებით გთხოვდა რომ დაუშვათ დაფა და ცარცი მაინც გაგვეგზავნა სკოლისთვის, იმიტომ რომ ბავშვები იძულებული იყვნენ, ესე ვთქვათ, რა მოიფიქრა დირექტორმა, ქვიშაზე, ესე ვთქვათ, წერდნენ განტოლებებს ეზოში. ისე კარგი მოფიქრებაა, თუმცა რაკენ სხვა გამოსავალი ესეთი ისტორიები მე მახსოვს ჩემი დიდი ბაბუასგან ომიანობის პერიოდში, ესე ვთქვათ, დინარის პირასო სპეციალურად რვეული რო არ ქონდა სახლის სავარჯიშოების განტოლებებს და გეომეტრიას ხაზავდით ხაშორის იყო ერთი მხატვარი დამავის და სახელი და გვარი რომელიც თოვლზე ხატავდა და მასე ცნობილი იყო რომ მან მიაგნო ყველაზე მაგახიას არასოს არ ჭირდებოდა მასალა და ის ყოველთვის შეეძლო მას აეშალა და თავიდან დაეხატა ხო რო არა ბუნებრივია ხა რა თქმა უნდა თუმცა რა ქნას იმ კაცმა მოიფიქრა ის რომ ეგრეთ წოდებული ის რო ითამაშო რა ქვია ის იგრეკიც ესე ტვინის ვარჯიშია ზოგს დაფა არ ქონა კაცო მე ციხეში ვიცი ეგეთ ისტორიები რომ იქ იგონებდნენ თავსახურებით ეხა იმიტომ რომ ჭადრაკი ეთამაშა და ეგრეთ წოდებული შაშკიდაც მაგრამ ეხა ჩვენ ვაპარაკობთ ეხა იმიტომ მოიყვანეს მაგალითი და გუდამაყარში ხო არის სოფელი რომელიც ერთი ბავშვის გამოდარჩა ერთი პედაგოგი და იმაზე არავინ არაფერს არ უთქვია რატო არ მიკლავ და ვიფხოტავ ჩვენ სახეს რომ აი რა მაგარი მიდიოდა სახლებში და იქ კი ბატონო და ეს არის ერთეულები ეს უნდა იყოს ცენტრალიზებული ამაზე უნდა იყოს იდეოლოგია უნდა იყოს განათლების ასეთი რომ ამაზე სულ უნდა ლაპარაკობდეთ ხალხო ეს არის პროფესორი რომელიც სულ უნდა ხალისდებოდეს მე ხალხს არ შეიძლება დასცინო არ შეიძლება ხალხო რომ ეს და ტყუილი თქვა რომ წყალი არ ქონა ფეხზე რა გაცვია ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენი პრობლემა ამაშია ხალხო სხვა შო პრობლემა რაში გვაქვს მითხარით რატო უნდა გვიჭირდეს ჩვენ ერთმანეთია ჩვენი პრობლემა არის ჩვენი გაუნათლებლობის ზოგიერთ დარგში გაუნათლებელი ხალხის ყოფნა და ყოლა თორე იმაშიც ვეთანხმები ხალბატონს შეიძლება ირაკლი ხა ერთი მინისტრი ჯერ ეგეთ მინისტრების მილიონჯერ გამოსვლა და მე კიდე ერთი მინისტრი იყო ხუთი დარგის მინისტრი ეხლა რა რაღაცებიც ხო არის ლოგიკაში ხო უნდა შეგდებოდეს არისტოტელე თუ ვინმე არის ღმერთმა გვანახოთ თუ ყავს არისტოტელეები და ვიაროთ მასთან არა აქ უფრო უკვე ჩვენ იცით რა მომენტია პოლიტიკური გემოვნების საკითხი არის გამოცდილი და ესე ვთქვათ სანდო ადამიანები მერე ინიშნებიან სხვადასხვა თანამდებობებს ესეც ძალიან ცუდი პრაქტიკაა როდესაც პარტიული ნიშნით იქნება ეს თუ ესე ვთქვათ პარტიაში დამსახურების ნიშნით გამოდის ხოლმე მინისტრი მე ვთვლი რომ რა თქმა უნდა ხა ძალიან ბევრი კონსტიტუციონალისტი არ დამეთანხმება მაგრამ ჩვენ სხვა გამოსავალი არ გვაქვს თითეული A-კლასის ჩინოვნიკი, ესე ვთქვათ, პირველი რანგის ჩინოვნიკი უნდა იყოს არჩევითი.
აღარ ამას პარტია არ უნდა ასახელებდეს. ეს უნდა სახელდებოდეს პროფესიული კავშირებიდან. აი, თუნდაც საუნივერსიტეტო კავშირები, სკოლის პროფესიული კავშირები, პროფესიულების უნდა დაასახელონ ადამიანი, რომელიც გამოირჩევა თუნდაც მის უნივერსიტეტში იქნება ეს თუ რა განათლების მინიჭზე თუ საუბრობ, უნდა რომელიც გამოირჩევა მიდგომებით, აქვს ესე ვთქვათ უმაღლესი სტანდარტები, ხარისხი, რეფორმატორია, ესმის ესე ვთქვათ განათლების იდეოლოგია და ასე შემდეგ. რამოდენიმე კანდიდატიდან უნდა აირჩიონ პროფესიულმა ესე ვთქვათ კავშირი, როგორც ადვოკატს ირჩევენ, ხო? ადვოკატთა ასოციაციაში ირჩევენ პროფესიულად. თვითონ მეორე, თუ საუბრობთ შინაგან საქმეთა მინისტრზე, ესეც უნდა ირჩეოდეს აუცილებლად წიაღიდან, აუცილებლად უნდა ესე ვთქვათ ასახელებდეს. ან კი ბატონო, ერთი დაასახელოს პარტია, მეორე დაასახელოს. შეიქმნას კონკურენცია. დღეს, როდესაც ჩვენ ვიღებთ მინისტრებს, არ აქვს მნიშვნელობა მოსამართლეებს და ასე შემდეგ, რომელსაც არ აქვს კონკურენციის შეგრძნება და მეორე უკიდურესობა არის, მე ვიცნობ რამოდენიმე ჩემი მეგობარიც არის პირადად, რომელსაც აქვს მოსამართლის გამოცდა ჩაბარებული და ფლობს ესე ვთქვათ შედეგებს ვერ გამწესდა, იმიტომ რომ არ არის საკმარისი ადგილები. თან ირაკლი, ეხლა ზუსტად ეს ახსენე. ჩვენ ეხლა ისეთ რეალობაში ვცხოვრობთ, რომ პრეზიდენტი, რომელიც აი ესე დანიშნვით და არჩევით, ანუ თავის პარტიების კანდიდატებთან დაკავშირებით თუ მიდგებით, მით უმეტეს ის რეალობა გვაქვს, რომ პრეზიდენტი, რომელიც თვითონ ოცნებამ და ერთმა კაცმა ბიზნესში წარადგინა, დღეს იმას ეჭირს თავისივე გუნდი. ეს სხვა საქმეა, ვის ერჩის, იმიტომ რომ მოსახლეობას მოწონს თუ არ მოწონს, კი? მან გაატარა ესე ვთქვათ შენ წარმოიდგინე, ჩემთვის იყო ყველაზე ისეთი შოკი მივიღე, ისეთი რომ ძალიან ცნობილი, ძალიან დაახლოებულმა პირმა თავის დროზე ქართულ ოცნებასთან ბიზნესოვანიშვილთან და დღეს დაწერა სტატუსი, დღემდე ამ ხელისუფლების ერთ-ერთ რგოლში მუშაობს, ძალიან საფასუხისმგებლო სამსახური აქვს ამ გოგონას. დაწერა ძალიან კარგი ადამიანი. ფაქტიურად გითქვიათ, სახელს არ დაასახელებ. არა, სახელს არ ვიტყვი, ხო არა, სოციოლოგიაში თვითონ დაწერა, რომ საერთაშორისო თავის დროზეც აი ამ პრეზიდენტს თავის დროზეც არ დაუჭირე მხარეო. ანუ როგორ რაღაცას ვამბობ, იცი ირაკლი, რომ ეხა აი ნახეთო და არ უნანოფო, ანუ მაშინვე უკვე აი ეს ეგრეთ წოდებული რადგან ბიზნესში წარადგინა, ანუ ვიღაცებმა იცოდნენ ეთყობა რაღაც ხდებოდა და ანუ საზოგადოება ხო შეიყვანეს შეცდომაში, არა? შენ თუ შენი მეგობარს შენ თანაგუნდს მხარე არ დაუჭირე მაშინ თავის დროზე, როცა ჯერ არავინ არ იცოდა იჩხუბებდნენ თუ არა. ესა თუ ის შიგნით მოხდებოდა რომ განხეთქილება, ეს ხო იმას ნიშნავს რომ შენ ესე იგი არ ვიცი, აი როგორ უნდა შეხედო. არასწორია კვლევის მეთოდებით ეხა რო ვისაუბროთ, არასწორი შეფარდებაა, თქვენ შეიძლება ვინმეს არ დაუჭიროთ ხარი, მაგრამ ეს საერთოდ არ ნიშნავდეს რომ მოტივი რა იყო ახალი ის მუშაობდა მის პიარზე ეგრეთ წოდებული თავის დროზე მე ამას ვიცარ არა გასაგებია მაგრამ არ დაუჭირა მხარი იმიტომ რომ არ ჯეროდა მისი პრეზიდენტული სურდა სურდა სხვა ანუ აქ ხო მაგრამ არა ნათელია ფაქტია პათოსი იგზნობა რაშიც რომ აი ხო ხდებიან შენ ნუ ეს ახლა თავისი მეობის ხაზგასმა იყო ალბათ რომ რაღაც კი ბატონო მე არ მაგრამ იცი ეს ქვეყანაში ვცხოვრო ჩვენ აი მარგველაშვილი ასე თუ ისე თან ანადოლიძე მე წინა გადაცემაშიც ვახსენე როგორც დამოუკიდებელი ფიგურა ჩემთვის არის მისაღები გამომდინარე იქიდან რომ ისინი ცდილობენ არ იყვნენ ცხვრის პოზიციაში და არ იყვნენ ესე ვთქვათ ის ცხვრის ფარა რომელსაც წესავს ერთი ესე ვთქვათ წევსი და ავჩარკა ძაღლი რომელიც აშინებს შემდგომ კბენით ხო ყველა შემთხვევაში კრიტიკა იქნება ეს დაუშვათ გამოიღებს შედეგს თუ არ გამოიღებს არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგას ვინ ამბობს ჩვენ თუ ბიზნეს ზოგადად სახელმწიფოსაც უნდა მივუდგეთ ბიზნეს მოდელის თვალსაზრისით, იმიტომ რომ სახელმწიფო თუ შედგება, ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფოში ეკონომიკაც შედგა, განათლება და ეს წარმატებული მოდელია. გამომდინარე იქიდან, როდესაც team building-ი არის ესეთი დისციპლინა, გუნდის მშენებლობა და არის 6 როლი გუნდში. ანუ წარმატებული გუნდი რო შექმნათ, გჭირდებათ 6 სხვადასხვა როლი. ეს არის შემსრულებელი, ეს არის ადმინისტრატორი, ეს არის იდეების გენერატორი. და ყველაზე მნიშვნელოვანია და წარუმატებელია, გუნდი შეიძლება გყავდეს 5, მაგრამ თუ არა გყავთ კრიტიკოსი, თქვენი გუნდი და იდეები არის შეუმოწმებელი. და ვერ გავა, ესე ვთქვათ, ელემენტარულ შემოწმებას ან დატესტვას. იმიტომ რომ აი კრიტიკოსის მთავარი ამოცანა ეს არის, რომ თქვენ ან დაგარწმუნოთ, რომ მართალი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღეთ, ან პირიქით, მისი დასმული კითხვებით შეგაცვლევინოთ მოდელი. მაგრამ ჩვენ რას ვხედავთ, როდესაც პრეზიდენტის აპარატიდან მოდის კრიტიკული კითხვა, ეს იმაში კი არ გადაიზრდება, რომ მოდი აბა შიგნით პარტიაში შევხედოთ, იქნებ და შეგვეშალა. არა, ეს იწევს, რომ აი პრეზიდენტი ნაციონალებს შეეკრა და ასე შემდგომ. არ აქვს მნიშვნელობა ვინ ვის შეეკრა, თუ იდეას აქვს სადმე, ესე ვთქვათ, ბზარი, ის ბზარი უნდა აღმოიფროს, ხო? ტიტანიკი ჩაიძირა.
გამერაკდა მაგას. ხო. თავის დროზე წარმოიდგინე რა ფული დაждდა და ფაქტობრივად სოფლიოს მთელი მაშინდელი შეძლებული ხალხი იქ იყო. მაგრამ რა მოხდა? ნუ აისბერგს ვერაფერს ვერ უზა, ყველაფერს გამოიგორე. ეგრეთ წოდებულ აისბერგს ვერ შეუცვლი მიმართულებას და ეგ მოხდა ხალხო. ესე ხდება. აი ზუსტად მაშინაც ალბათ ვერავინ ვერ გაბედა იმ ხელა პროექტის კრიტიკა, რომ ელემენტარულად ყოფილიყო სექტორული დალუქვა, თუნდაც წყლის შედინების, მაგრამ წარმოიდგინე იმის ანუ ბუნების საწინააღმდეგოდ მაინც საერთოდ არის ხოლმე და ეხლა გამახსენდა მე სხვადასხვა ამერიკელებთან ერთ ორგანიზაციებში როცა მუშაობდი კრიზის მენეჯერის ის იყო პოზიცია კი და არის ეს თავის დროზე როცა ამაზე იყო საუბარი მე მომიწია მე ერთ უნივერსიტეტში ამის შესწავლა ანუ სამთვიანი კურსი ანუ მართა კრიზის მენეჯერი და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ანუ აი ეს ამ პოზიციას და ადამიანი ყოველდღე არ არის საჭირო სამსახურში როდესაც კრიზისული მდგომარეობა ნებისმიერ სიტუაციაში აი რაღაცა ჯგუფი მივდივართ A პუნქტი და B პუნქტამდე და რაღაცა მოხდა ისე რომ ყველა პოზიცია ვეღარ შეძლო ჩასვლა და კრიზის მენეჯერს ანუ ეს რატო ისწავლება კარგი იმიტომ საჭიროა გეოპოლიტიკაში კრიტიკოსი ხო უნდა ყავდეს რომ შენ როცა ამ გადაწყვეტილებას იღებს მაგრამ ეს არ უნდა იყოს ჩვენთვის გასაგები ჩვენ ახლა რას ხედავთ ეხლა ვხედავთ ერთმანეთში და გაწო აი სამზარეულოში ყოფნას არ არის ეხლა ჩვენ ვხედავთ მომავალი ვანახებენ როგორ რა ხდება ამას სამზარეულო კულუარები აღარ ქვია ხალხო ამას ქვია უკვე აფასანაში ვანახებენ შეკიდული ჭერის როლშია ხალხი ეხლა მეორე უკიდურესობას ვეთქვი ჭარბწონიანობის წინააღმდეგ კანონ პროექტის ინიცირება საერთოდ აბსურდულია მემაპატიეთ და დისკრიმინაციაზე ვსაუბრობ და ფერადკანიანი ადამიანი ქართველებს გვიყენებს პრეტენზიას ჩვენს ქვეყანაში და უკმაყოფილოა იმით რომ 78% არ თამაშობს შავკანიანი ეს ვთქვათ ჩვენს ქართულ ეროვნულ ნაკრებში და რა პრეტენზია გვაქვს ჩვენ ამის და რატო გვაქვს პრეტენზია თურმე შემდგომ ხო ანუ მე არ ჩავსულ ვარ არავისთან აფრიკულ ქვეყანაში მემაპატიეთ და შეგჭამენ ქართველს და მოდი ესე ავიღოთ ზიზღადაც კი ვეზიზღებით ამ ხალხს ხო და ელემენტარული ხა ცოტა ისე გამომდის და მე არ მეშინია დავუშვათ კრიტიკის იმის რომ ადამიანის უფლებებს ვლახავ არ ვლახავ საკმარისია არას დაუწერო ესე ვთქვათ არამისთვის მისაღები ქულა და უკვე იწყება რომ შე რასისტო კივილი წივილი და ისტერიკა და ამ დროს ჩვენს ესე ვთქვათ სახელმწიფო მოხელეებს ძინავს იმიტომ რომ უმეტესი წილი ფერადკანიანების ვინც საქართველოში არალეგალურ პოზიციებში არის და არც ერთს არ აქვს ვთქვათ ლეგალური საფუძველი იყოს საქართველოში არ არის აქ იმაზე რომ მე დავუშვათ ლექციებს უკითხავ ფერადკანიანებს და ძალიან მეგობრული ურთიერთობა მაქვს რამოდენიმესთან ბევრთანაც და ისინი ოფიციალურად მუშაობენ და აქვთ ყველაფერი ის რაც საჭიროა და სცემენ ქართულ კანონმდებლობას პატივს მაგრამ არის მეორე უკიდურესობა ხო ის ჩამოვიდა და თulis რომ როდესაც საფრანგეთზე არის საუბარი საფრანგეთში თუ თამაშობს 78% ესე ვთქვათ შავკანიანი მემაპატიეთ მაგრამ საფრანგეთმა კამერუნით დაწყებული მთელი აფრიკის კოლონიზატორი იყო როგორც ინგლისი იყო დაუშვათ ინდოეთის და ასე შემდეგ და პორტუგალია სხვა ქვეყნების ამიტომ მათ ვალდებულებაც აქვს რომ ეს ხალხი შეიფარონ და ის ზიანი რაც მიაყენეს იმ ქვეყნებს თავის დროზე აუნაზღაურა ჩვენ არავინ არ დაგვიფყრია პირიქით მე ძალიან მომეწონა ერთ-ერთ ფორუმზე ვიყავი სამხრეთ კავკასიელები სამხრეთ კავკასიელები სადაც ჩერკეზები ადგნენ და ჩეჩნებს და სხვა ერებს მოუწოდნენ რომ ქართველები იყვნენ პირველი ძმები ქრისტიანები რომლებმაც ისინი შეიფარეს გამომდინარე აქედან ნუ დავივიწყებთ ისტორიას და ნუ გავაიგივებთ ორ არა და მითუმეტეს სწორი ახსენე ეს ჩვენ არავისთან აი მითუმეტეს ამ ქვეყნებთან და ამ ერებთან ჩვენ ცხოვრების მანძილზე არაფერი არ მიუღია წვლილი იმაში საბედნიეროდ რომ ისინი თავის დროზე დაიპყრეს თუ ასე შემდეგ ეს სწორი მინიშნებაა და ამაზე ბევრი ისტორიკოსი საუბრობს დიდი მადლობა ერეკლე თედორაძეს საინტერესო გაცემა გამოვიდა ეს დავიწყეთ განათლებით ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე და შემდეგ ისევ ნუ ყოფიერება ეს არის ყოველ შემთხვევაში და ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ რომ ჩვენ ყველაფერს კანონის ფარგლებში ბუნებრივია და იმ უფლებების ფარგლებში რაც გაგვაჩნია ნორმალურ პირობებში უნდა ვიცხოვროთ ყველამ და პირველი უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა ბუნებრივია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა და შემდეგ გემოვნების საკითხია უკვე და თავისუფალი არჩევანი იმას ნიშნავს ღმერთმა იმიტომ მოგცა თავისუფალი არჩევანი რომ იმ მარხვის დროსაც ფხალიც დაგიდო მაპატიეთ ხორციც დაგიდო ყველაფერი შენ გააკეთე არჩევანი და ასეა და მოდი ყველაზე მთავარი არჩევანი გავაკეთოთ განათლება მივიღოთ და ვიყოთ განათლებულები ნუ რაღაცებში ნუ მივტირით ევროპას და იმას მოყავს ამის მაგალითი ჩვენ ვიყოთ ჩვენი ზნეობრივი მორალური და პრინციპების სადარაჯოზე ეს არის ყველაზე მთავარი. დიდი მადლობა ერეკლე თედორაძეს. ჩვენ რამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ვისთან ერთად. ეს გახლავთ მედიცინის მუშაკთა პროფესიული კავშირის პრეზიდენტი ირაკლი ამერენაშვილი. ისევ მოსახელე ირაკლის ვემშვიდობებით და მორიგი ირაკლის. დიდი მადლობა ერეკლე თედორაძეს. მომავალ პარასკევამდე ვიმშვიდობებით.